მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი ჩაგანავა და ახლა წარმოგვიდგენთ ვიდეოს, რომელსაც გამტეს და ვორმაქსიო იქნება ბილიარდი ტანკოლაინი. აი ახლა თამაშობ ვორმაქსიოს და შეგვიძლია იქნება ნიკა. მოგესალმებით ნიკა. აი ვორმაქსიო წამ გადავალ YouTube-ზე, ნახოთ თუ მიდის ჩემი ვიდეო. აი მიდის ახლა მიდის ვიდეო. აი მიდის ლაივი და მიდი აბა შენიც იმიქო თავი მოდერატორი ხარ და კი მიდის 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 ორი ლაივი ედავს ვერ ნახე გიორგი ჩაგანავა ნახე და ამომიგდეს ნიწამს წავიდა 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 დავხიკე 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 კაია კაია ოპა ჩავიტანე ორიზა პატრატენ მომენტი პატარა მომენტი და მიდის ლაივი ხა მოდი აქში ხამა შემოვტანო წესს და გავიზრდები და ახშენი არ მოკდაბი. მე გადავუკეთე გზა კარგად. მაგრამ არ აღშავს. აი. ეს გაპატარავებს. ჰა, თვითონ შეჭი თვითონ გლუბი. მიდის ლაივი? იგი. ხარჭე დავს, არა მე ეგეთი. ოუ, ნუბ. ისიც მოკლა. ხარჭედავს ე? არა. აია, თუ აჭედავს, ამ მე მოყურებელი ყოს? კონ არც ეს. ყველამ დიჯო და გადაუსწრებელი მასაც თუ არა. ძალიან კარგი იქნება რაღაც ვიდეოგან. აი თვითონ შევჭამე, ძალიან კარგი. აუ მე შევჭამა ჩემ მოკულზე მე ამართვის ბლინ. ძალიან მოყურებელია. კონი მარტო მე ხო მარტო მე. მიდი რა გააზიარე და ისქენი, ანუ იმეს ლაივში შედი და დაწერი. ცოტაც ლაგავს. ძალიან დიდი გავიზარდე, ჩემო მეგობრებო. უკვე ცოტა არისო ძალიან. აი, გადაუჭერი გზამ დამპალ. გავიქცე. ძალიან დიდი ვარ. აი, რაცა იქ მოკდა. იდეთ ერთი
მე 16-ეზე ვაცტო პატარა ვდები, მაგრამ არა უშავს. ვახშენი გადამიჭრა გზა ვერ მოუსარი. კაიბზე ისაა დიდის კლაპერი. ეს ოპა. ეს ათხომიდის ლაივი ხო ამდენი მაყურებელია? ეხლა აბა ზრა მიდი ვიდეო. გადავფუშენი. თადგა დამიჭრა. გერამას ისა გავას რომ უკვა აზრი არ აქვს. აპატარავს, კრუკავს. აუ შემომიყვანა, გავეპარები მე თქვა ვერა. კრუკავსა კრუკავს. ჩემი ვიდეო გამოვატყო ვიღაცამ, კაი იყო. კაი ვიდეო ხა შევიდე გავიზარდო ცოტა. ცოტა ლაგავს. ო, რაღაც ერთის ბრალია. ძალიან ლაგავს. რატო ე? აი ეს შემოვიდა ნახო რა ხდება. ოახ შენი ფაკ. ავიღე და გააქცევას პაპირებზე წინ შემომიხდა. 99. ნადი ნუბორა. კлауში ნაჭამი შემაჭმევია. შემომიარა. ო, იდე მაგამაც აუჩხარა ე. არ გამიმახლა იმის მერი. ავიღოთ, ავიღოთ, ავხიკოთ. ავხიკოთ. რედაქტორები აქ რაღაც საღებული და რაღაც საქარია ხოლოს. სამასაზოლის პარატიზია. ეს შემომიტყვა ზახაწერა ეს. აუ, მაჭამა ვერ მო. ჩავარდი ამ მატჩი. აუ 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 აუ. ვაიცა ეს სტრიმ გადავხედა რა ხდება და ცოტა ხანი კიდე ვითამაშე მაგრამ შემდეგ კი წავალ ბილიარდსაც დავუყავ. უბრალოდ გეიმპლეი და ეს დასეთები ასეთები. ორი ლაიქი რა ძალიან ჭირდა. მე კაი არა უშავს ახლა შე გადავაწყე იბუზი და ბილიარდი.
სამი ლაიქი ყავს, საო კაია, იმაყურებელი. მეგობრო, ნახეთ და ასუბეთ, ჩემი ახლი ძალიან გთხოვთ. 30 subscribers ყავს, თქო ახოთ შობია. 30 subscribers. ლეი და ბილიარდი დავცხოთ. როგორ გავაზიარებ არხს? მეგობრებო, გადმოდით, გავათამაშეთ აკაუნტს. ჩემ არხზე გადმოდით, გადმოდით. თხოვთო, გამიხვიდეთ ჩემ აკაუნტზე. იმიტომ რომ მინდა რომ გავათამაშოთ ბოლოს ტანკ ონლაინი. სამი ლაიქერი, ნუ ერთი მაყურებელი, ნული. გადმოდით, მეგობრებო. შევამ ხლავე. ისმის ჩემი ხვა კარგად? კი. აუ ჩემი ჩანელი მომწერე მიდი რა. კი. გეოგამერ HD წერს და როგორ ხარ ავახართ? ორ მაქსიო დავთხოვეთ, სად ზედო მიწერე, მაიცა გამოვალ ახლა YouTube-ის ჩანელზე. მაი ჩანელზე გადავალ. გაიარე გუბურა. აო. აო ხარ. არ გადაშენდა. რა. აგა შეაო ხარ შები. გეოგამერხიეთი. გავს ისე არა დაროა
შედი და ვარა მაინც რო იღება უბრალოდ მაგიტომ უჭის ცოტა არ იყოს ეხა ბილიარდი უნდა გასწრიო უჭედავს ძალიან გავაშავე ეგ და რაც არის გავაშავე ხო ეკრანი ხო კეთო გავაშავე ეკრანი კაია ხა გავათეთრე ხა და მაყურებლებო ოპა ე ფაქ ფაქ რა ეგ რა არის ე ბიჭო იო იო ა ერთი წუთი მიშველი რა OBS-ზე ეკრანი გამიშავდა გავიხმარეს წელზე და ვაფშე გამიშავდა ეკრანი სამეთეა სკრინ შეხედა წითელი ვერსაბიონულზები მე გარდი რა ქუშაა წინ რა გარდი აუ გაჩნდა მიკრო რა ნიკა რა აი გავა მაგას აი ოკეი გავაკეთე კი აი მორი ბიჭო მოდი ვითამაშოთ ერთ ბილიარდი ორი სტრი გამოიყვანე აა ეს გრუპი და ტენი წაიღო ნიკა გადი რა მე არ მაქვს მუსიკა ჩართული გადი ბიჭო რა რანაირი მიკრო და აა ძიფი ძუგი. ავითამაშოთ, ავითამაშოთ. აი ბიჭო, რო ყველი ხარ, დაგემართე რა. ისე თამაშობ და ვინ არის ეგ? კოლკოლა. საერთოდ მომიგი თამაში ერთი. ორი თამაშო ბიჭო, რატო ხარ ეგეთის მოტივი? მე? ორი თამაშო, რა შემოვა. ბილიარდზე თამაშები მაცად ეწონ და შემოვაწუდა ხანში. ეს კონფლიქტი რა იყო? თუ გინდა თამაში აბას მიდეკო. რა? უხვაზე თამაშები რაღაც მეუნებ მოდი მე თამაში. არა, მოდი ვითამაშოთ, მაცა ერთ სამას დაუნთავებ ეხა უცხოთ ბაზარს. ეს არის უცხოთ. ეს არის ბიჭებო თუ მის ჭამენი ბავშვი რა. ლინ რა, ვერც ერთი ჩავალი კაი რა. ხა, ჩედი. ხარჭი და ეს სტრიმის. ერთი იყიდოთ ეს. ეჩვალიტო გამაზაყნი ანუბია აი ეხლა მეჩავარდებ ესე ჩავარდე ჩავარდე და ისე ჩავარდა ბლინდედი ჩავარდა აი და მომწია გამომდო. Look, look.
ო ყველა ჩამიყარა ბიჭო ვინა ეს 25 subscriber-ი და ყველა საწარე subscriber-ს მოდერატორი მოგცე? ო არ მოდერატორი ნამდვილად ჩემარზე ო ხედავ საღო ფორმაციო ტანკიოლენი და გემიერ და ანდ ბოლიარი გადმოიყვარე შენ მოყრული გამოიყარე ჩემთან? რა და არ მოიცადე ქართული ქონდა სტრიმი ასმასთან. ეხა ხო ქართული ვარ. ეხა ნახე რამდენი მოდერატორი ხავს აქ. ბიჭო მე მოხსნი ხო პირველ დღეს ეგრე თქვი და მაგით ვაცადე რა. 30 subscriber-ი გაკეთე. ხო ვიცი. ნი არც ერთი არ ჩავარდა და ვერ ვინმე შეაგდებს არ მგონია ერთი რომ ერთი ჩავარდეს ამას ვერ ჩავარდეს ამას ვერ ამას ჩავარდეს არა ამას ვერ ჩავარდეს ამას ვერ ამას თუ ჩავარდეს ვერ ჩავარდეს ამას ჩანუბი აუ აუ ხო ნახ ვერ ჩავარდე ო ჩავარდე ბიჭო ნიმცი ამაგრაჭე და ჩემი ძედა სასწაულებია. ამ გეო გამი ვიღაცა ხარ. წადი გააბედე სამოდერატორი დისკის ხაზნაში. ინა ჩავხ სამოდერატორი რა. აი ეს გეო ჩახსნილი რა. ო არ ჩავარდა ე. ვერ ჩავარდო, ლაკაია ვერ ჩავარდო. ეხა მე ჩავარდი. სარო ვაწიჭებო მოვედი ისე მე მილიარდი დევოსთან ერთად. აუ არ ჩავარდა კიდე ჩემ. სარო. ე ბიჭო არ ჯერა ამას გრას დოლაგავს რა იმიტომ არ გაუნი არ ჯერა. აბა ჩემს ძმებზე გადადი დოლაგავს. ჩავარდა ჩემი არა არ ჩავარდა მაგრადლა გავწენი და გაჭრიში რა აზრი არა არ ჩავა კიდე ჩემი ჩავარდა კაი რა 14 ინჯა ჩავარდეს მარტო აი ჩემი სტრიმი უფრო ჯობია ვიდრე შენი აი ხო დაიწყე და გაგიწეს სტრიმი და ბიჭო სტრიმიდან გაგაგდებდი ერთი სტრიმი რასლა გავა რასლა გასვით. ბიჭო, სიგი რა გობის თავში რა ფსო ქაჭოს. მომინდა. ჩემო, მომიგო ჩემო. ვერა. ვერ მომიგო. გააჩირე ხო ეგარი. ახლა მე მომიგო. ჩემო. და ნახე თუ რაღა. ისე ჩავარდე. კი. არ ჩავარდა ჩემი კიდე. ვიჩარდი ეგრე. თეთრ ჩავარდი ეგრე. აჰა. აი მაგრადელა გავწერე, მეტას საჩენ ვაფშე არ დაგავს, ხა ჩავდა. აი ეს ერთი. ოღონდ ის შავი ჩავარდი ეგრე. ჩავარდი. ვახში მისა და გადარჩა და აი შააგდო კიდე. ჩაგ უყურე თეთრი ჩავარდი ჩავარდი უში ავალი ამ ლაიქს მომიწე მომიწე ლაიქს მომჩედა და მომიწე საუბრობდა პლეი 100-ზე ვითამაშე ხმაცა ა მოდი მეთამაშე რა. გეთქვა ტი უკვე დავიწყე ხა რა უთავრე მალე. ცეცი ხარ ბიჭო რა, თამაში არ ვიცი.
ჩემი ჯოხი დამიყენეთ ეს რა. აი ამის ფასი ის საჩემიდე? ფასი ფასი რო ხატია ხო ეს? მან შევიდეთ ორი მეც და სამი რა ეგრევე დავაწერ და ერთი მოხდა. მაცა და ეხლავი რა. მაცა რა უთავო ამ შეხედე აგერე თამაშები ფათის. დავიდა სადურ ახალ რომელი ჩავარდო ტიპიში ეს ჩავარდო თეთრი კიდე ჩავარდა მაგრამ მომივიდა და აკმა თამაში არის და იმიტომ ვიواردა ჩქან ორტყავი ჯოაცე აი რა აი და დაუ დოუ დოუ ამრანუბია აცილა მას მარანუბია ცეცი თამაშია ახშენი სადაც და ფლი ჩემი არ ჩავარდა მაგის შავარდა ჩემი არ ჩავარდა მაგის შავარდა გამაზა ასიანი გამაზა არა ბიჭო ჩას იმერა კლასიკა მეთამაშება მომახე რა ჩასვა აი რა მომაშორდი ზოგადად მაგარი ვეთამაშე მოდის აცა და ეხლავე ბიჭო ეხლავე გამიშოს ეს გამიშოს სახშო მეც ესე გამიშოს ეს აუ გამაზა ეხა შევიდი მასკმა ცეთ ნახე სადაჭირო კომპიუტერში მე ძმაჩამი ხინოზე ვიდეო მოგიგე გამონა ბოშე ნახე მასკმა იყოს სადაჭირო ჩავარდი ეხლა მართ ცეთ არ ჩავარდა ბი ორი ეს ჩავუკეთე ესე იგი ჩაკეტილი მაქვს აგურ ჩავარდოს ეს აგიმოდი ხომ რა მასშავები? არა, შენი დედა ვატია ჩქო. ო, სამი საკეთი. ეს საკეთი. ჩემთან. ეს ლაი, სამი ლაი ჩეკეთი. ჩემთან ბიჭო. ჩემთან. აბა შენისწინო მაგრა ჭირდა, შენ მაგრა. მე მასასწავლებ რა არის ეგეთი ბიჭო კაი რა ინტერნეტს ბრალი იქნება გიორგი კაბელა შენ გაქვს ჩართული სტრიმი და იმიტომ ჩავდეს მე შენ გაქვს ჩიტი წედა და შენ სიამაგ რა და მაგრად რა დავდა შენ თავი ვარ ჩავარ მაცა რა ორა კარგად სან 4 ლაიქერი ყავს. გაატივს დაროვას, დაროვას, დაროვას. ები სასამო. ეხა შენ გასწრები გო ჩატული ჩემთან არ არის. ზუდ ზუდ ხო ზუდ და. მიგებს ემი. არ ჩავარდე რა, არ ჩავარდე ეგრე. ჩავარდე, არ ჩავარდე შენ დედაღაზი. ორი ხადა. რამდენი რამდენი ხოდა ჩემს? მაგას 3. შე? მე 4. უკვე თუში რა ცოტა დარჩა. მოდერი მომი არ ვაძლევ ზმა არავის მოდერს, გატივ. აი მოდერს ათამაშე ხია რა, მოდი ჩემთან ერთი. ხო. მე მაგ მოდი სამე მოდი. არ ჩავარდა, არ ჩავარდა. ეგარ. მე მოგცე მოდერატორს გამოიჩა. უფ მეორეც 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 ჩავარდა ორი ქვა ჩავაგე ერთად მორჩა რამდენი რომ ხედეთ შავი იცი სად შევიდეთ ბიჭო აი ქასი რო ახატია ხო იცი პლეიერის დაბა მაგას დააჭირე და ეს ბუდე სამდათოს დააჭირე და მე დავაჭირე და მომხდები და მორჩა ბოლო მოდერატორია ეგ
ati katamashi vas mokov da movige tuiani chaagdo magnubma vadi ekha itsia keli vai me play against me mitsa ar efektu ayersi ar midi aitsi sadga dadi ai owen restan stasi ro akhati da e shuash tamashob go kho tamashob avshe rato khalegi როჭი ბიჭო, გითხარი და მოდი გეთამაშები. თუ არ გინდა აი ამ ჩემპიონი. გეთამაშები, მათ შეიძლება რომელი ხარ, ხა მითხარი შენ. თუ გამო მოუჩი თამაში რაღაც. აჰა, გეთამაშები. ვეკერე რა. ხო. გელოდები. ბიჭო, აი ამის წამება ნახე თქვენ. გელოდები, გელოდები ვა. ამისგანი ვარ ბიჭო, რა გინდა მე, შენ გელოდები. waiting შემო აჰა დაარვა გიო ძმა აუ რა ჩემნაირი ჯოხი ქონია საუკეთესო ჯოხი მაქვს master class ვითამაშები ბიჭები ვითომ master class ვითამაშები ვითომ ერთი მაყურებელია კაი ეს ის ერთი კლასიკა ჩავარდა ერთი ფუშენ თეთრი ჩავარდა აი გიორგას ვითამაშები გიორგას ვითამაშები ლაივ სტრიმზე მოიცა გა Hey, you know, you got to get on. ალო, ვახშენი თეთრი. თავარ ჩავარდა. არ ჩავარდა, ბიჭო. კაი, 1.5 5-5-ზე ვართ, კაია ძალიან. აი, ოპა. ჩავარდი ჩემი. არ ჩავარდა. მაგისავარ. ეგრე, თეთრი ხო ჩავარდა. მე მაგ ეს ფერები. ეს აქ დაუდოთ. ეს აქ ჩაუდო ეს ჩაუდო მიდი ჩავარდი არ ჩავარდა ბლინ რა ვისწავ 3-3ა ბრატ უკვე ორი, კაი. კაი, აი, მაგარი ხა ვითო. ლოლ, გამაზა. შავი ჩავარნილიყო ლედა. ჩადი. ეხა მიდა ჩააგდე რომელიმე. ნახოთ. ჩააგდო ნუბმა. აუ, აკაც ჩააგდებს ეხა. უი, გამაზა. ჩემი ჩავარდა. იეს! რა კაი ბიჭი ხარ, იცი? არის ნერვიულო, ბრატ. ვინ არ ჩააგდეს ბიჭო, ა?
არა, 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 ეგრე. Bingo. ნახე რა კლასიკა ბიჭო. როგორ გავშალე. ნორმა кайგიო, кай, ოკეი, ოკეი, кай ბიჭი. დამი subscribe-ით არხი? 30 subscribe-ით იყავს. ვერც ერთი ვერ ჩააგდო, ბლინ. ფუხ შენი ერთი ჩააგდო. ჰე, მიდი, მიდი. თეთრი ჩავარდა და ორი ჩამიგდო ტიპ მანახე რა ნუბია. შავი ჩავარდა? ბლინ. მოდი კიდე. დავშევეშალა, ე, ერთიდერთი არა უშავს. ნუბი შეხარ. კაი, არა უშავს, ე, ჩამივარდა შავი, ხა არ გადამაჭამო. ლაკაია, ლაკაი, იგი ლაკაია, ვიჯო. ასეთი არა ჩავარნილი არა. კაი, კაი. აქიდან დავიწყე, მე გადვილები მიყვარს. ესე так. ვაუ. ჩავარდა, ჩემი кай ჩავაგდი. აუ მიდი 6-იან ზახირაც დააკლია. მიდი აბა ჩააგდი. მე თეთრი ჩააგდო ნუბა. ვაუ. ბედი კი არა, ბიჭო, თამაში უნდა იცოდე. აх, შენ. არვი, ბევრი ჩასაგდები დაგიტოვე. რა გინდა? აა, ორი დამჩა, მე ერთი მეგონა. ტიპი ხა საცა ჩაადებს რა. ტიპო ვერ გასწორა, რა ნუბია. ეხა ორივე რო ჩააგდოს. აუ, ყველა ჩააგდეს ეხა და შავი, ერთი ეს ჩააგდი, ეგერა რვიანი რვა წელი, ხო იცი? გამაზა. ეი. შენ უბო. ტიპი ვერ სათავრდი ვარ. რა ვქნაე? ეხა იგი გაქო, ხელი დატარე, ხო, სადაც გინდა იქ. არა, ხო, ხო, სადაც გინდა იქა. უი რა ნუბია. спасибо. ვახ, შენი თეთრი რა წავიდა? ვახ, რა გამაზა? უბი ხარ, ნუბი. შავი არ ჩავარდეს. კინა ამ შავი ჩააგდო ტიპმა.
ნუბო, ნუბო, ნუბო. ეხა ეს ხო იცი რომ ჩაგდებული, აх, შენი სად გამწია ბიჭო? მაგრამ ეს მაინც ჩაგდებული მაქვს. თეთრი ჩავარდა კიდე. ერთი შანსი დაგჭა ე. მე რვიანი დამჭა. გამაზაბლი. ეხა უბრალოდ კაი არ ჩავაგდებ. ხო გითხარი არ ჩავაგდებ ეს. გაპატიე რა. მიდი აბა, მიდი აბა თუ მომიგეძმა. რა ხარ ძო ხმარ ხე ვერ ნახე. ჩემე ა, ვაუ ეს მაგარი ძოხია. მეგობარო. თეთრი ჩანჯა ჩემი. იქ დადგი იქ არა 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 ქეფუში. ეხარა ჩადებ. ფუღორე. არა, ჩემი მომაკელი გვიცი. მეორე ჩემსაც ეხა აღშენია ცოტა. ვახშენი ჩემი ჩავარდა კიდე, აი რა. ვინ უნდა ისწავლოს თამაში, შენ თუ მე ბიჭო. ორი თერთია შეგახსენე. ორი დამჭა? მე 10-ისა და 10-იანი აგერა. ჩავარდა 10-იანი უყურე, კლასიკა. მე ყოველთვის მოგიგებ შენ. უაგ ჩემი რა ცოტა დააკლდა. აი ვიდი რა, ხე ვიდი მოიგე, ვიდი არ. მე მოიგებს ახალ. აუ 14-იანია, მაგრამ დავსვი ჩატენილი მაქვს. ო მომი გობლინ მე მგონი. მართლა კი არა, უჩე ვი მომიგებ. შენ როგორ უნდა მომიგო სამართლე? გაჩერდი ბიჭო, საჩავარდა ბიჭო. ოკეი, მიდი აბა ითამაშე. წავაგე? სტები ძმა, აუ სადამიფარა ბიჭო. დადა, ვინ მოი, ვიგიო ბიჭო, ვინ მოიგო, ვინო? ვირიძახდა ბიჭო, წაგებული ხელია, ვახში, ე, ეს რა? ა, სამი მოგება. აი ბიჭო. გამიგო. 3-1-ია. გესმი? ანე ბედავი.
ბიჭო, აუ ეს რა ბიჭო, რა ბიჭო და აჰა ეს იყოს დაბა რა და ორი ჩავაგდე. ორი ჩავაგდე, ორი. ვახ შენი თეთრი ჩავარდა. მაცა ეწამს შენი. კაი, კაი, და კოპიროვი ჩემი არხი დავაკოპირო. მას გაუგზავნო. კარგი. აუ, ჩამიდე ხო. აუ, ამას დაუმთავრებია ხელი უკვე. მართლა კი არა, გადაო. ჩემი ჩააგდე. შენი ჩააგდე? ჩემი ჩამიდე რა. გამაზა. დაბა რა, ბიჭო, ეს მაზველია ნუ. ეს შენო მე პირველი მაზველი ხარ, ბიჭო. სოფლიოში თანაც. რაღაც კი არა. სოფლიოში. აუ. ხუთიანი ჩაუგდე ტიპს. არა, არა. ამილენ ჩურსი ზამსი ხაეს. ჩები ჩამიგდო 10-იანი. რა კაი ბიჭი ხარ შენიცი. ასე რომ მეხმარე. მომერთის კივი და გავს. აბა. შენ ჯამ. ნახე საიდა ვახ შენი სადაც და. აი, ანუ ბიხარ, საიყო სირცხვილია ბიჭო. ნახე რამდენი ჩამიგდე. აი ხა. აი მე ამასაკე ცფარ. ვახ შენი. აუ რა დამთარსა ტიპა მაუსი გამექანა მაგრა. კაი ერთი დარჩა ბლინ. გამაზა, რა ნუბია? დაგენიძლებ მოგიგებ ამ ხელს, გინდა? აი, ნახოთ მაგაც. ასე წაუ რა თქვი ბიჭო, ვერ მოგიგებო? მაყურებლებო, აბა ჩემო მეგობრებო, მიყურეთ ხა ამას როგორ მოუგებ? ვაუა. წავარდი. აა, ტიტი კოჩი კოჩი. მომიგო ე. გამაზე გთხო. გამრაღე, მე დაუვიზდა. ვაკ ჩემი, გამაზა. დიდუ ეს ხო? არ ჩავაგდე, გეონია, ჯი არ ჩავაგდე. აი ძმა. ჯი ჩავარდი დედრო გეყვეწები. აი ხა კარგად რა. მოვჭიმე და ჩავა. არა, არა. ჩემი კაი თეთრიანისა ჩააყოლა უცბად. ა მე ვიწყე პირველი ნუბო. ხენ ჩავა. კაი. იკა უცბა. კაია. ე. სა ჩავაგდი ნახე უცბად. ხوار ჩავარდა შენიან. ჰა ჰა. აუ ერთ-ერთი რანაირადაა ცუდად აქ. ხო, იმაზე ვამბობ.
თავარი გეტრო. ფაქტი. 1 2 3 4 5 6 7 8 9. ყავს ორი მაყურებელი, ფონიკე გუგუ და გოგუცე დაროვა ძმას დაროვა. Pushing. Вахшени. Ау, чеби, кай гам путал за хан найти. Камазе, ра? Кай, ве, камазе, ра, дамет я тебе. Таро, торнике гогуадзе. Дамишу би ахи ძალიან გთხო თონიკე. Please sub. Ау кай момиго. Ау გეღუეძები არ მომიგო. На, მაგალი არ შეიძლება გამჭირს. Ты геймери вар. Вах шени. Исети геймери вар. Тоник гогуадзе гавида албат. Камазе, о камаза дуба. Рану бихар. Эс ერთი ჩავაგდოთ. ჩავარდი, რა ცოტა დამაკდა ბლინ. აი მე ხა იმას ჩავაგდებ და მორჩება თამაში ნახავ. კაი. თეთრი ჩავარდეს რა? არა, არ ჩავარდ. აუ, რა ფესო? აუ, ერთი ხვედამ ჩა? თეთრო. ბიჭო, ეს ა კლასიკო ახშენ. Тетри чагдо. Эй, ква амагები არქი წამომაგები აგე. შენი ჩავაგდე. გამაზა, პუტე ტრი ჩავიგდო. აურა ნუ ვიხარ. ფორმაქსიო, კაი. ფორმაქსეს 1 2 წამი ვითამაშე და გავალ მერე. ფორმაქს წერტილიო, შევედი. მიდი ამ მომიწვიე. შვიდა გიორგი შვიდა სიმაწერია. ჰაჰა. გამოგიგზავნე ხა ლინკს. აუ კიდე დამასწრო ტიპმა. აი აქ ვახ ჩემი რამ ხილა. ჰაჰა. ხილა გი მოდივარ, მოდივარ, ვიცი, უნდა შემოვიდე. მე გავრევა ცოტა ხანში ვამთავრებ ლაივს. ნახვამდის, ანუ ცოტა ხანში დაგიბშტობდი. და აი აგერეს შარტავს ლაივს. ერთ მაყურებელი მყავს. გიო ნიკა, ნიკა გამიმადაწია. გიო რა ხდება? ამიკი და მიგი. ხო, ნუ ნახავ. ნაი, ნუ ბოჭო ხო.
ვერ შევედი ტიპი. ტიპი ტიპი. Start game. სამი. შემოვედი მე თამაში უკვე. სათხარში მე მიდი გახსენი ახლა რა. Start out-realებს ე. უნდა მოვიწყო. ავატარი გიო, საღოდვა, მაგარი სახელია. შევიდეთ. შევიდეთ, out-realდეთ. ოპა, შევედით. შევედით. ავატარი გიოს დაარეოა ძმა, აგეროა, რაგერა. ხელაა ჩემი. ის შეხარ ბიჭო? ეს დიდი უზარმაზარ. რაღაცა ლენჩობას გამიკეთებს სასტავ. უყურე დავას მომძდევს. გავიგეცი ტიპი. აა, ამხელა ეხა დუბა. ვახშენი ბუბლინ. მე მეგონა მე მოკალდა მაგამ მომკლა. ამხელა შემჭამა. ბიჭო როგორ იყო ეს გამილაგა და მოდი აბა, მოდი აქ. ხერამ ხელაა ჩემი ხაიმი ქალა. ჩემი. არა, უბრალოდ. ლაგაია, ლაგაი. დიდუ დიდუ დიდუ. ოპა. ეს დავაჭირე კაცო. ლაიგი. ბიჭო, ორ დევ ტანკს რეკლამას მიდგებს ბლინ რა. ამიტომ არ მომკლა. ოპა, თუ ახშენ დამასრო, კაი რა. აი, კიდე გავჭამა. აუ, კაი რა, World of Tanks ბიჭო, რომელი World of Tanks-ს მოსამოგებია. აი, ისინი ახლა მაგა. ეხანახე, დამიწი. გადაუჭე. აა, მოკლე ძმა. აუ, კაი რა. ეს ვიღაც არ თამაშობს ტიპი. რა იყო ბიჭო, როგორ მოკლეს ამხელა კაცს? აი, წამეგობრო, დაველოდები ამის 10 წამს. 10 შეიძლება არ გამიჩინოს, რა ბიჭო? მოდერატორ, აუ მიდი რა, ერთხელ გააკონტროლე ჩატი რა ხდება. ავატარო, სათხარ, მოდი ჩაგეხო. აუ ნიკა გამერი ვინა? აა ნიკა გამერი ზაროა ძმა. ჩა არ მოკლაი, არ მოკ ერთმანეთი არ მოკლა ბლინ. შენ შეჭამა უკვე 100%-იან. ვაუ, კაი რა, დამპალი ხარ, რომ კლავ მეთქი და შენ კლავ. არა მომკლა. აუ არა, რა უნდა გავიდეს, მიდი. მიდი ნიკა ამას დავაყაროთ რა. ო ახშენი კიდე გადა კაი რა. კაი მაცადე გავიზარდო მე დიდი შერაგი ქრა მაცადა. მაცადე ბილიარდში ხო მოგ გაგაუქმე ვაფშე. ეხა მაცადე ამაშიც გაგაუქმე. დამპალე. ო გადი ეხა გამომეკიდა ტიპი იმწავს მე გამომეკიდებოდა 100%-იანი ვიცი. აა შეჭამა უცბად. გავიგზე. ის გავიგზე მეთქი და მომკლა. აი რა. ამდე სიცრაფი დამიმთავრდა ვერ გავიქეცი. ეგრე, შეჭამეს? შეჭამეს რა кайია, რა кай? აი, ეხა მაინც გადი რა. ო ბიჭო. გავალე ხაიცოდი რა, მაცადე ჯე გაზრდა და მე იცი რას გიზამ. შეხედა გავიზარდო პროსტა მაცადე. არ მაცის გაცოცხლებაზე აბა რა იქნება. ა გამომეკიდება ხა მე პირდაპი 100%-იანი ვიცი. მოუძდეს სადღა წაკარი. ა გამომუშორდი. პარავანო სუზური. მოვძდე ხედავ. რაღაცას ვიჭალი ჩეს 100-ია. მოვიდა.
დაგიელოში რა თქო 22 ათლზე ხარ. არქნა, არქნა. კიდე რა გოკალი ტიპი. ე ნიკას მოკალ, ნიკა მოკალ, ვი არა. ტიპი შემოიხვევა, ხა დაახწოს, ნახშობელს გაუკეთე. ვახშენი ვერ მოკალი. აა, ტიტული ნავი. ე, უკაი რა. თავი გონია მაგარი დიდია და. კაი, ვინმე მოკლას, პროსტა მოკლა. 65-ზეა ვინ უნდა მოკლას ვიდეო. აა, დიდი ნავი გადი გამოშორდი. ასე ის სტრაფია ჩართული ისე მოვდეთ. კოდი. ტიპი ვერ დამეწია. აღშენი მოვიდა. ვერ დამეწია ტიპი მეტი. აა, უნიკა დეინი რაგი. აი, ნუ მკავ კაცო, ჩემი პირველ მეორეზე გავიდეთ, მიდი რა. მე აგერ ვარ. არა. ეი, ნიკა გეიმერი მოვიდა. აა, ტიტული ნავი. აა. აი, დედას გაფიცებ, გადი ახლა მოვშორდი. აი, მასი ცენტრალს გაგიწევ. აი. აი, რა დიდი ხარ და ბრატაო, მომე რა ცოტაო. ბუნკერი მომაბატო. აუ, მაგარია. ვახრამ ხელა. ნიკა გეიმერი მაგარ მომკლას. აურამ ხელა გავიზარდე, იცი? ვახშენი, ეს ვინ არის? აუ, კაი რა, მაგარია მოკლეს. კაი მე რატო მომკალი რა? მე რატო მომკალი? ტიპა რა პატარა მოკლა. მოკლეს. მე შეიძლება დავარ, ხო იცი? ვახრამ ხელა. ტიპი რა ხირამ ხელა? რა ხი ტიპი 52-ზეა გაგასრო. ავატარი მაჭამი რა ცოტა მე მეც მაჭარი დედას გაბიცებ არ მომკლა. ვახ ჩემი ბოკალი. ძალით არ მინდოდა ე, ძალით არ მინდოდა. ტიპი რა როგორც გასა. კაი რა გამიში 68 ადგილზე ვარ, ძუნა 10-ში არ შევსულა. ძალით არ გინდოდა მოიტრია. ვახშენი გამილაგა კაჩე. ბოკალი. ვაჭამი და დაგიტოვე. მიდი აიღე. აიღე კაი დაღო. მაგ ხანი შეჭამ. აა. აი კაი რა. კაი რა. რატომ მომკალი? მომ მაჭამე ცოტა რა. მოდი აგერ ვიღაცა დიდია. მაჭამე რა ნიკას რომ უკლავ, ნიკას რომ უკლავ მაჭამე რა. ოღონდ მომკლა. ჩა Skype-ზე ჩავაგდე. სად გადაგიჭო? ბიჭო, რამ ხელა ვიყავდი 72-ზე ვიყავდი და გამაქრო უფრო პატარა ლაწირაკო. ჩემი ვახ ჩემი, მაჭამე რა, მაჭამე ვთხოვ. მაჭამე რა.
აჰა მოდიო ჭამა ყველაფერი და მოდი რომ ხელა ტიპი 65-ზეა საღო ვიღაცა მოკალი არ მომკლა დედას გაბიცებ არ მომკლა ამა მაჭამი გთხოვ დედას გაბიცებ აი ნიკა მომკლა ჩემ აი ნიკა მომისოლო რა ნიკა გეიმენ მომისოლო ბიჭო თავი მაჭამი გთხოვ ნიკა გეიმენ მომასწრებს ბორონინეთ გაჭამო ვიღაცაგენ მომძდევს მაცადე მაცა მაცა ნიკა გეიმერს ეხა მე მოვიშორე ტექნიკურად იყურე ხარ როგორ დავარტყა წერი ცოტა გავიზარდო მიდი რა მომეცი შენ და გავიზრდები და დაუტყამ წრეს ეს მომაკროვია ეს ვიღაცა მაცადე ჩემი ძმაკაცია Skype-ს როგორ ლაპარაკეთ აუ დამარტყმევი ამაზე წრე რა გადაუჭერი ეგრე თემდა წინა მისტრებს ინ რა ეგი ნიკა გეიმი ნახე როგორ დავიხვიებ ლინ ავატარგიო მისტრებს საღო ძმა არ მომკლა დე ში კაი რა არ მომკლა მეთქი და შეიძლება აკეთებ ეგ სიტყვა ძმაო არ მომკლა მეთქი თხოვე და შემკლაო 39-ზე გავუშვი ტიპი მიხელა ვიყავი დაურე კონიკა გემი დაუთხრა არ მოკლა თქო? აი ბიჭო რა იმა ფილოზე გინდა რა. ვიღა ფილმა შემდა კაზებული ფილოზე დაუთხრა. მერე არ მომკლა შენ რა მე დაგითმოდი სხვა ვინმე მოგვეხრჩო. აუ აგერა აგერა. მოდი მოდი ჩემთან. ჩამოდი ჩემთან. მიუძდევ მიუძდევ უკან. მოხუე ვახშენი მოხუე შევჭამე. ა დამასწრო ვინმე ხელა ვარ, დიდი ვარე. კაი კაცო, ძლივს გავიზარდე, ორი ერთი კაცი მოვკალი და მაგრა გავიზარდე. 25-ზე ვარ, მოი. კაი ხო, მაცადე მოვა, მოგიგროებ და. ერთ ვინმეს დავახჯობე და მოგცემ, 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 შენ ძმა, მას ვიცავ რომ მოგცემ თქო ბიჭო რომ ხელა. გადავჭირი. ხო მოგიჭერი, ხო, ხო მოგიგე. დავალო შენ და ვახტე მიდი კაგეიმერ დავახჩვე. ვახტე მიდი ესე ჩევჭამი, აუ რა ტექნიკა ვარ. აპა, მოგეცი ბრატ. მაგ დაღდად მოგეცი. შეგასკდი უკანი მე, მოგიხატე. მეც მოჭამე ოღონდ, კაი რა. მოიშორო, მე მაჭამე რა ნიკა გეიმერ, მოვდივარ. თხოვ ცოტა გავიზარდო რა სხვა რომ მოკვლა. აუ აგერ სპასიბა რომ დამიტოვე. აჰა მოდი. მოვდივარ. მოვაწიკი. ო სპასიბა ძმა ხარ. მოდი სამი. ოპა, თავტრიალდი. სხვა მოკალი? ო, ოპა, კინაღამში გასკდი ზვინი. არ მომკლა რა, არ ქკლავ. спасибо ცოტას მიტოვე და არა უშავ მაინ кайია მაგრამ ვიზრდები ვინმე ნახე აუ აგი რა იუეთი სიცოცხლე ნიკა გეიმერსე ბიჭო
Sonic Game-ი რიცი ამხელა? Nika Game-ი მოუკლათ, ე? ვანგარი, ვახშენი, კიდე ხა მოუკალი, ეს დააჭირა თუ არა? ბიჭო, ჩემი შეჭამა და შენი შეჭამა მეტი კი არა. ოპა, რედაქტი. ეს რა იყო? აუ ეს მიცა მაგ დამპალმა. მომენა სიცოცხლე მოუკლა, მოუსტოპ სიცოცხლეს. ა, მოკალე უკვე დამითმე რა ცოტა მომი, მოდი ვარ. რედაქტირება ავიღებლინ. მომერა, მომერა ცოტა, ცოტა, ცოტა. ო, აგი დიდია, წამოე, აგი რა. ოი, ეს ისინი. ოი, გვიხვევს, გვიხვევს. აუ, შემჭამა და დავაკლებ ხა მაგას, აიღებ შეჭამს და. აუ, ნახე რა მხელა. ბიჭო, ოი, შევჭამოთ ეს რამენაირად. მე ვერ გაგზი, იმიტომ რომ ახალი გაჩენილი რომ ნიკა გეიმერ მოკალი. შენთან არის ახლოს? არა, ის დიდი ყვითელი. არა, გამოვიდა. ბიჭო, მაგის დამირთყა წრე, მაგარი დიდი იყო. აი, აგერ მოვიდა ერთი სხვა. მოდი ჩემთან. ой хай сюда мокла ай сехай сюда шевчам мацад ецам аватар момира цота цота момира момоклуи шин тави ис мокла ра момира мокла могздет вау ника геймери ме дамздес блин ау кай ра ника геймерма гадамастро ყვითელი? ო შენთან არის? მე შენზე დიდი ვარ და მომეარო. აგერ არის. დავსდევი ხა მაგ ნენელა გავეკიდები და ობა. ობა ეს რაღაცას ფიქრობს, ე? ჩემი რა მომივიდა? შეჭებს უკან მოდიოდი? ნიკა გეიმერი მეგონა შენს ძმას ვიცავა. აუ, კაი რა ნიკა გეიმერი მომაშორეთ. აუ, ჩვენს აჭმენს ჭამს ნიკა გეიმერი, ბლინ. შეგა, აუ, დამიტოვე ცოტა რა. ცოტა დამიტოვე. ნიკა გეიმერმა უკვე ბაგარა აი აგერ უყურებ ხა და ნიკა გეიმერს გაუშვებ სახში მაცადე ჯერ აუ დიდი გავიზარდო დიდი დიდი ყვითელი მინდა რომ მოკლა მე ძალიან აუ რამდენ შევჭამ ბიჭო სიმძიები ავიღე აუ აგერ მოდის ნახე აგერა მე უნდა მოკლა ხა ტიპი ნიკა გეიმერი და დაწერა რომ ის იმას ის უნდა მოკლაო ბიჭო ყვითელის თავი სად არის ვერ ვიპო კინაღა მოკვდი ხა კინაღა მოკვდი ყვითელი კინაღა მოკვდა ბიჭო
მიუძდე, ყვითელს მიუძდევე? კიდა გადაუჭერი. ბლინ, გადაუჭერი. ბიჭო, აი ღე, ჩემი სიცოცხლე ვინმე აიღოს. ყვითელს გადაუჭერი, მაგრამ შემოტრიალდა. ამას ვერ მოუგებთ, ე ბიჭო. ო მოგხლავ რა თუ არა? მოხლავ. არა, კა. იქა გემერს დავითრევ ხა, მაცადი მოვდივარ თქვენთან. ო რა შორს ხართ, ე? ვახშენი ნახე ეს ვინ იყო? მომკრა ვიღაცა მე. ენზო, ენზო ვითრიოთ, ე? და ენზოს რო ვითრეთ, მაგას დავითრევთ. მე მოგყვი ხა და იქა თქვენთან არის ახლოს. აი აგე. აა გიორგი აგე რა. აგე ერთს მივდევ. ცოტა ხამად რა დავკრავდი. მე ცოტა ხამად. იმდით? ო. მე აგე რამას მივდევ და მომკლა. გამილაგა. აგე რა იგი ვარდის პერომარი. აა ნახე დაატრიალა გაიგე? აუ მე არ დავწე რა მაგდით. მაგდითა სულ მოკი, სულ ამდენჯერად გავიარე. აი რა, აი რა, ნუ მკლავ ბიჭო. ამდენჯერ შემიძლო შენი მოკლა არ მოკალი. ოი ხა მოკლა, ხო იგი გაქვს დიდი ხარდა. აი, ე ბიჭო, ნახე რა, დიდი მოკდა? კაიეთ, ამიტომ ცოტა რა მიდი წრე ურტყი ძმურად. აუ, ეს მოკალ. აი, ავიღე. ავიღე. კიდეღა მოკალი ტმა, მომკლა ტიმა. მიდი რა შემოუარე. შე კიდეღა მოკ, აქ ვიღაცა მოკდება, ასიანი ვიცი. აი, კიდეღა მოკდი. მოკდი, მოკდი, ჩემი ხული, კაგები ნახე რა ხელა გაიზდება. ახე რა ხელა გაიძება, არიკა გემი დაეწევა. ოპა. ეხა ნიკა გემის ჩუმად გადაუსწრე, მაცადე? მომკლაპი. ბიჭო, ნიკა გემი ნახე რა გაიქაჩა. აუ ნიკა გემის ნუ უჩაუჭდე ხა რომ მოკ, რომ არ მოკ, რომ მოკლავენ, პიტავენ რომ მოკლა. არ მოკლა ნიკა გეიმერ ჯერ, ჯერ არ მოკლა, მეც სამოვალ და ერთად ავახჩოთ. ვახშენი. მოიცეცამ ეხლავე დაგილიკავ, აიღე. ბიჭო, ვერ მოკალიე? მაცა რა. ფუშენი გადაუსწრე მეთქი და მომკლა. აი ხო მოგეც. ო, ვერ კლავ ტიპი, ნახე რამდენი კაცი უნადირობთ ერთზე და ე, ხა მე უკვე გავიზდები დიდი მაცადე. მოდი ჩემთან, ეს მომაკლევიე. მოდი ჩემთან. აუ ეს მირბის ნიკა გეიმერი მოკლა. ვახშენი. ტიპი შემასკდა. რატო შემასკდი? აუ შემომიხვია ტიპმა. მიშველი. გადაუჭერი, გადაუჭერი.
ბატონო კალი. არა უნდა ხოლმე მაინც. მაშინ მომი რა, არ მომი რა გთხო ცოტა. აჰა. აგინე რო შემასკდე? ო ნახე რამდენი მოკლატი მაქვს. აი არ მომკლა, დედას გაფიცებ არ მოკლა. მაცა ეს რამ ეს ვარდისფერ უნდა მოკლა. შე ვარდისფერო, შენ აბედა. ო მომი ხმარია გერეს ვარდისფერი მომაკლევი. ბოკალი არ მინდა, არ მოხვიდი. ეს შეხელა წითელი, წითელ შეხედე რამ ხელა. ეგერე. აა არ შემა. ოდის. ოცუკე. ჩემი შემასკდი. ამას ბანკსა უხო, ეხანახე, გავიხოდო ისე. თუ დაიხო მეც მოდი ვარ შენთან. ამას მოუხნაო პატი, უცხო ახე ხერა. ამას მოუხნაო გამი. რამი ძალი რომ ხელა ჩემი კაი. ე, გადაუჭერი გზა. გზა გადაუჭერი. მიდი. აუ, ნიკა გეიბერი ჩაგდა. მე ჩავა გადაუჭე, ვერ გადაუ, ვერ მოუსარი. მოდი ვარ ეხმა. გამოვიდი, გამოვიდი. კაი, თუ გამოხედი მაგარია. ნიკა გეიბერი ვითრიოთ ეხა, ნიკა გეიბერი ვითრიოთ. დამით მე რა ოღონდ ამის ქილი. ოკტომლი. ჰალო. რაღელა იყო რა, რაღელა გავისარდე შენი ქილი. ტიპი რა, რაღელა გავისარდე შენი ვიდრა, პატარა ვიყავიდა. მოუკალი, ე, მოუკტი, მოუკტი. მოკრა ჩემი კაი დაგვიბერ გაგვიბეტა მოსაკლავად კი მო ერა მო დაგვახჭო ტიპი მო ან გაგვალენჩა ერა მას მოკლა ვაცადი ნიკა გეიმერს მოკლა მოკალი ვაუ დამიტო ცოტა დამიტო დედას გაბიცებ ცოტა დამიტო ცოტა ცოტა დამიტო ცოტა მე მოკალი და მაგიტო ხო რა მოდივარ მოდივარ ათხაში მოდი აქ აგერა რა ცოტა მართლა ცოტა კი არ უნდა ცოტა და მეტი დაგიტოებია დო ვეღარ მოვასწარი გასწება რომ აქეა მოვიდა მე ნიკა გეიმერი და ვეღარ მოვასწარი ვახ ჩემი ამ ხელა ტიპი არ მოკლას არ მოკლას ჩაგიჯდება დიდი ხარ აუ ნეტა მოკლას კარგად შევჭამდი ისე. მართლა კი არ გეხმარები. აუ დამით მე რა ცოტა ე, ცოტა გრძელი ვარ მეც. მომკლა ბიჭო. ყვი იმან ხელმა მომკლა რედაქტორმა. ბიჭო ეს ვარდისპერები ვინებია ე, ვარდისპერო აქვს. ვიდეო შემჭამე, შემჭამე. ტიპი დაგახჭო მიმზავსე. დამით მე რა. არ არის ოთ პატარები არია. გამხედა, გამხედა. უკაც მოხარ ხამდე. უკა. ვახშენი, მე მომკრა შენ, კაი რა. მიდი აიღე ჩემი. აბანა აიღე ჩემი არ გინდა? არა, აი გასული დარი. ნიკა გეიმერი მას დაბალია. ეხა მე დამირთხავს წრე? შენ მე არ დამირთხა წრე? აჰა, ჩამი მოდი შეჭამ. მო მოვდივარ. თავზე გადაბია რა, კი რა ხავდა მოდიო ჭამეო. მოდი, ძლაი რა. ე ბიჭო რა მხელა? შემოგივლის, შემოგივლის, ნახე რა მხელა? აი შემის მე სადაც ვიყავი. ხნავა.
მოდი ვარ მაშინ. ვახ ჩემი პიტაპი შეუვარდი მაგას. ე ჩამი ჩემი ჩემი ჩამე. აუ თოუ თოუ რაღაცა უწერია. მე რამდენეზე ეს თოუ რაღაცა. მოკლა. მოკალი, დახირავ ხელა მოკალი. ფაკ. არ მოკლა. მომიხვიე დამერხა. მე რამდენია გირდევა შეხედი შეხლეო შე. მე შეხედი, მე შეხედი მე. ეთერთმეტეზე. მე შეხედი რამ ხელავა. ორი მე დიდი ყველა მე მოკალი. აუ მიდი და ხე მომკალე. მე წინა შეხება ძალიან იმაში ვარ, თუ ახალ ახალში ვარ. დაგერხავ ხე და უკვე. აი უკვე ძანდრეულს, ძანდამის. ვაკვანი გაგდენ მომა ჩემი დაავატირე. უკვე. ვახშენი მეც მომკლა, მეც მომკლა. ვაკ. აი ე გამოცხანი გარ უნდა იყოს. კაი ბიჭო, რამდენი შეჭამა ტიპმა? 1001 ნახები 38 წელი გაიჭიდა რო შეჭამა. მოკდა! ა მომენტი ცოტა ცოტა მომენტი, ცოტა ცოტა ცოტა, ცოტა 1000 რო გავიგრო. მიდი ჩემი, ეს ჩემია, კაი რა კაცურად, კაცურად, კაცურად. არა უცხოა, ჩემ პოზიციები ხა ჩემი და. კაი, მე ხანიკას დაურეკო და ორივე ნახი რა გიქნათ. ბიჭო, რამდენი მაყურებელი მყავს ე ნახე რა. ტიპინ რა იყო რამ გაგამწარა ბიჭო? აუ ეს ჩემია, მაგრამ გავიზდები ხო ცოტათი მაინც. არ მოგკლას ნიკა გეიმერმა. არ მოგკლას. არ დამეხვიო რა. ბიჭო რა ფხელაშე მოგივიდა? არა რედაქტორია. აი ნიკა გეიმერს მოგტი არა ნიკა დე გეიმერს გაზდე დაზდევს ტიპი ნახე რამ ხელ არ დამთავდა ეხა ბრუნდება ე მოტრიალე შენსკენ კარგი დაბლა მოძუძგი დაბლა ვოკალი ნიკა გეიმი. შენ კი არა ნიკა გეიმი მოყავი. ვიღაცა შეუჭამია ვიღაცას და დაუტოვებია. ო, აქ დიდია მუტარი ვიღაცა. სათხარე, ვერ მო ტიპი რამდენი ხანია მოგძებ და ვერ დაგეწიე. დაბლა ვარ, დაბლა ნახე რამ ხელა მოვდებს, იცი? ვინ მოკლა? მე კი მომკლეს ე. ნიკა გეიმერმა შე. ნიკა გეიმერმა არა, ვიღაც სხვა. პატუს სამ თუ რაღაცა ე. ნიკა გეიმერი ჩაიჭირეს იქ. ნიკა გეიმერთან ჩადი და ნახე რა სასტავიყოს. რა უწერეო და იცი? ჰედრიხ. აგერ ვარ ძმა.
აი აი აგერე ვარდი იმ ეხა შენ წიროდგას მაგამოხვა. სევით. მოდი. სათხა. ბიჭო, აქა 2 სასტავია, მაგ 2 შეთან ამოდი 1 სასტავს მივდევ. 2 კაციდანს. ვაკ. აუ, გამზარდი რა გთხო დიდი. აი, წაიწამ დაგირეკა. რამდენი მაყურებელი იყოს ვაფშე დავიდი ლაივი სორი მეგობრებო Google Chrome-ი შევიდეთ აბა ბიჭო აუ რა მაგარია მაგარი გართობა მიდის ლაივში რამდენი მაყურებელი ყავს გავჩიშავი ხა ლაივს აუ რა მაგარი ნუბობა უკვე მომბეზრდა. კარგით მეგობრებო, ხა აუ 1-2 საათი არის ვიდრე? გეტყვით ხა. ერთი მაყურებელი მყავს, ერთი. კარგით რა მეგობრებო, დაასრულეთ არხი, გამოიწერეთ 30 subscriber-ი მყავს, ხოლო და მხოლოდ 3 ლაიქი, 4 ლაიქი, ერთი მაყურებელი. და კარგი დაბა მეგობრებო, ნახვამდის. თიშავ. არბათ. ან სადში და სამა პარაკობა. საათ 9:00 არის სტრიმავ, არა, აყურებლები არ ყავს და კარგი დაბა მეგობრებო, ნახვამდის. ამთავრებ ლაივს. ორი მაყურებელი ყავს, 4 ლაიქერი და კარგად.